ტელეკომპანია რიონი გიყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი გიჩვენებთ პროვალფეროვნებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დამღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც მარნეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც TV25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებთ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებთ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ გტოვებთ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისე როგორც ფრიალეთი გაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც აქტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინ ხარ, ვის ემხრობი, ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. მოგესალმებით, მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამხარაძე და სალო სალახვი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ თქვენთვის საინტერესო კითხვებითა და თემებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 0357 22 15 92 ან მოგწეროთ მარნეულის ტელევიზიის Facebook-ის გვერდზე. Salamlayıram hər birinizi. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19-la bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və ya mövzuları 0357 22 15 92 nömrəsinə ya da televiziyon Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. ბოლო 24 საათის განმავლობაში მარნეულში კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. უკანასკნელი ბოლო ორი შემთხვევა კირაჩმუღანლოს მაცხოვრებლებს დაუდასტურდათ. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ბოლო 24 საათის განმავლობაში მარნეულში კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. COVID ინფექცია მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კირაჩმუღანლოში მცხოვრებ ორ მოქალაქეს 8 ივნის დაუდგინდა. ორივე ინფიცირებული წითელი ხიდის საბაჟო გამშვებ პუნქტზე მუშაობდა. როგორც ჩვენთან სატელეფონო საუბრისას მარნეულის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ეთერ ლაფერაძემ განაცხადა, მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კირაჩმუღანლოში, სადაც გუშინ კორონავირუსის ორი ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, ამ დრომდე მუშაობენ ეპიდემიოლოგები. მიმდინარეობს ინფიცირებულთა კონტაქტების დადგენა. გუშინდელი შემთხვევებთან დაკავშირებით ვიმყოფები ახლა კირაჩმუღანლოში კონტაქტებს ვიკვრეთ, განმეორებით ვდებულობთ კიდევ ანალიზებს და მიმდინარეობს გრძელდება მუშაობა. ახალი შემთხვევები დღეს არ აგვაქვს. ამ დროის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 818 დადასტურებული შემთხვევაა. აქედან გამოჯანმრთელებულია 686 მოქალაქე, გარდაცვლილია 13 პაციენტი. Son 24 saat ərzində Marneulidə koronavirusa yeni yoluxmalı müəyyən olunmayıb. Son 2 yeni yoluxma halı Kiraçmuğanlı kəndinin sakinlərində qeyd alınmışdı. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. 8 iyulda Marnეული Belediyəsinin Kiraçmuğanlı kəndində yaşayan 2 vətəndaşa koronavirus diaqnozu qoyuldu. Hər iki yoluxmuş şəxs Qırmızı Körpünün gömrük məntəqəsində işləyirdilər. Marnეული Belediyəsinin İctimai Səhiyyə və Xəstəliklərə Nəzarət Mərkəzinin rəhbəri Eter Laperadze dünən Marnეული Belediyəsinin Kiraçmuğanlı kəndində koronavirusda 2 yeni yoluxmalı olduğunu bizimlə telefon danışığı zamanı bildirdi. Epidemiologlar hələ də yoluxmuş şəxslərin təmaslarını müəyyənləşdirmək üçün işləyirlər. Dünənki koronavirusa yoluxmalı ilə əlaqədar olaraq indi Kiraçmuğanlıdayam. Təmasları müəyyən edirik. Əlavə yeni analizlər götürülür. Bu
Bugün yeni koronavirusa yoluxmalı qeydə alınmayıb. Bu vaxtın məlumatına əsasən Gürcüstanda koronavirusa 818 yoluxmalı təsdiqlənib. Onlardan 686 vətəndaş sağalıb. 13 xəstə isə koronavirus səbəbilə dünyasını dəyişib. მასშტაბური სარიტუალო ღონისძიებების აღნიშვნაზე სანქციები კი წესდება, თუ რა სახის ჯარიმები დაიკისრებათ დამრღვევებს, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. საქართველოში მასშტაბურ სარიტუალო ღონისძიების გამართვაზე ჯარიმები წესდება. დაბადების დღის, ქორწილის, ქელეხის, 10 პირზე მეტის დასწრების შემთხვევაში ფიზიკური პირი 2000 ლარით, იურიდიული პირი კი 10000 ლარით დაჯარიმდება. ინფორმირებული ვარ იმის შესახებ, რომ ქორწილისა და ქელეხის გადახდა აკრძალულია. ეს მთავრობის დადგენილება და უნდა დავემორჩილოთ. ვიცი, რომ ფიზიკური პირისათვის ჯარიმა 2000 ლარს შეადგენს, იურიდიული პირისათვის კი 10000 ლარს. ეს ინფორმაცია ინტერნეტის საშუალებით გავიგე. არ ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას, ვიღაცას ქორწილის გადახდა უნდა. ყველა მშობელს უნდა, რომ შვილის გაბედნიერების დღე კარგად აღნიშნოს. მე ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას, მთავრობა გადაწყვეტილებას იღებს, ჩვენ უნდა დავემორჩილოთ. სარიტუალო ღონისძიებებზე დაწესებული შეზღუდვები საქართველოს მთავრობამ კორონავირუსის პრევენციის მიზნით მიიღო. Gürcüstanda toy yas mərasimlərinin təşkilinə qoyulan qadağa pozulduğu halda cərimə tətbiq ediləcək. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Gürcüstanda geniş miqyasda tədbirlərin təşkilinə qoyulan qadağanın pozulmasına yol verənlərə cərimələr tətbiq ediləcək. Doğum günündə, yas mərasimində, toyda 10 nəfərdən artıq şəxs iştirak etdiyi halda fiziki şəxs 2000 lari ilə, hüquqi şəxs isə 10.000 lari ilə cərimələnəcək. Bildiyiniz kimi toy və yas mərasimlərinin keçirilməyi qadağandır və əks təqdirdə cərimələr tətbiq olunacaq. Bununla bağlı məlumatınızmı və necə fikirləşirsiniz? Nə fikirləşir, hökumət nə deyir orada? Nə fikirləşir? Əmrdən çıxmaq olmaz. Bəs hökumət istəmir, naşid olmaz. Bəli, məlumatlıyıq bu barədə cərimə haqda. Adi şəxs üçün, vətəndaş üçün 2000 lar məbləğində cərimə tətbiq olunur. Hüquqi şəxsə 10.000 lar cərimə tətbiq olunur. Bunu məlumatlı yöntəmlər öyrəşmişik. Yəni oxumuş, oradan bilirik bu haqda. Qaldı ki, çalışanlardır. Kim razı olar ki, hər kəs dedim gözlədiyi bir evladın bir xeyir işini gözləyir. Bu yəni məncə heç bir yaxşı fikir deyil də, belə olsa belə desək vallahi. Mən razıyam. Bunun dövlət nə qərar qoyub o deyil olmalıdır. Koronavirusun qarşısını almaq məqsədi ilə Gürcüstan hökumət tərəfindən mərasimlərə məhdudiyyətlər qoyuldu. ეხლა კი ჩავთვალთ გუჯა კუპატაძეს, მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის, ჯანდაცვისა და კულტურის სამსახურის კულტურის განყოფილების უფროს სპეციალისტს. მოგესალმებით ბატონო გუჯა. მოგესალმებით, მადლობა. ჩვენს მივესალმებით თქვენს მოგესალმებით. დიდი მადლობა. ბატონო გუჯა, ბოლო რამდენიმე წელია მარნეულში განსაკუთრებით გააქტიურდა ტურიზმის მიმართულებით მუშაობა. თქვენ ჩაატარეთ აგრეთვე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღწერაც, რომ გითხრათ სულ რამდენი ძეგლი მდებარეობს მარნეულში და რა მნიშვნელობის არიან ისინი? კეთილი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტი ისტორიული თვალსაზრისით არის ძალიან მდიდარი და შესაბამისად ისტორიას განასახიერებს ჩვენი წარსული და კულტურული მემკვიდრეობა. გამომდინარე აქედან მინდა გითხრათ, რომ ყველა ძეგლი მარნეულში რაც არის, ყველა საინტერესოა თავისი მასშტაბურობით, თავისი მნიშვნელობით და თავისი აღსარებლობით, ანუ აღსარებლობას აღგულისხმობ იმას, რომ ჩვენთან არის მრავალფეროვანი, არის მართლმადიდებლური ძეგლები, არის გრიგორიანული, არის მუსულმანური და ყველა ეს ერთად ძალიან მნიშვნელოვანია და ეს განასახიერებს ერთგვარად ცხოვრების, ასე ვთქვათ, წესს ჩვენთან და მშვიდობის რაღაცნაირი სინდრომია ჩვენი მოსახლეობისათვის. რაც შეეხება ახლა ტურიზმის განვითარებას ბოლო წლებში, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ 2013 წლიდან დავიწყებთ ნაბიჯ-ნაბიჯ ტურიზმის მიმართულებით მუშაობა.
რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო, ვინაიდან მარნეულში საერთოდ არ იყო არანაირი ერთი ნაბიჯი კი არა, ნახევარ ნაბიჯიც კი არ იყო გადადგმული ამ მიმართულებით, ეს იყო სუფთა ფურცელი, დავიწყეთ აქედან, პირველ რიგში რაც გავაკეთეთ, დავგეგმეთ, ასე ვთქვათ, შევიმუშავეთ გრაფიკი და 2014 წლის ბოლოს და 2015 წლის ადრე გაზაფხულზე ავწერეთ მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებული იმ პერიოდისთვის. ასოს 108 ძეგლი, რომელიც თანამედროვე სტანდარტებით ავწერეთ და მივაწოდეთ ინფორმაცია საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს აღირიცხა საერთო ბაზაში საქართველოს ძეგლებისა და ამ უმრავლესობას მიენიჭა კულტურული ძეგლის სტატუსი. ბატონო გუჯა, გადაჭრილ გორაზე რომ გადავიდეთ განსაკუთრებული მნიშვნელობის მარნეულისთვის და შესაძლოა გახდეს სავიზიტო ბარათი. პირველ საკითხს დავასრულებ. ეხლა აქ მინდა გითხრათ, რომ ეს კულტურული ძეგლების აღწერა არ არის ერთჯერადი, ეს არის ცოცხალი პროცესი. მას შემდეგ დღემდე უკვე აღწერილია 115, მათ შორის 84 ძეგლს აქვს კულტურული ძეგლის სტატუსი მინიჭებული. აქ არის როგორც მოგახსენეთ მართლმადიდებლური ეკლესიები, გრიგორიანული, მუსულმანური მეჩეთები, ქვაშენობა ნაგებობები, არქეოლოგიური ძეგლები და ასე შემდეგ. ეხლა მეორე შეკითხვას ანუ გადაჭრილი გორის პოპულარიზაციის მიზნით, აგრეთვე მისი შენარჩუნების მიზნით რა კეთდება? მოგახსენეთ. გადაჭრილი გორა ეს არის ნამდვილად ჩვენი სავიზიტო ბარათი. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის გორა ნამოსახლარი ადრე სამეცნიერო პერიოდის, ნეოლითური პერიოდის მე-7-1000 წლეულია უკვე. აქამდე ვიძახით მე-7-1000 წლეულს, ვინაიდან არტეფაქტები უფრო დაგუძველდა და 200 წლით კიდე დაგუძველდა და შესაბამისად 1000 წლეულმა მოიმატა. ეს იყო 2018 წლის არქეოლოგიური გათხრების პროცესში აღმოჩნდა ეს ერთ-ერთი არტეფაქტი, რამაც ეს 200 წელი გადაწია და უფრო დაგუძველა ეს გორა ნამოსახლარი. რატომ არის ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი? იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სწორედ იმ ადგილზე ადამიანმა ზუსტად 8200 წლის წინ მოაშინა ველური ვაზი, მისგან მიიღო პროდუქტი, ყურძენის შესაბამისად, დაწურა ღვინო და ეს ღვინო გავრცელდა აქედან, ასოსო, აქედან გავრცელდა მთელ მსოფლიოში. შესაბამისად, მე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეები, მათ შორის რა თქმა უნდა ძირითადად საქართველოში, სხვადასხვა კუთხეების მიკროკლიმატები გაჩნდა, სადაც ვაზის კულტურამ უკვე შესწავლილმა და კულტურულმა მცენარემ უფრო კარგად მოერგო იმ კონკრეტულ მიკროზონას და ინტენსიურად გავრცელდა სხვადასხვა კუთხეებში. მათ შორის საქართველოში პირველ რიგში რა თქმა უნდა. და ამიტომ არის ეს გორა ნამოსახლარი ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მსოფლიო უკვე 2017 წელს აღიარა, რომ ეს არის სწორედ ის ადგილი, სადაც ადამიანმა მოაშინა ველური ვაზი და დაწურა ღვინო. რაც შეეხება მის შენარჩუნებას, პოპულარიზაციას და ასე შემდეგ, რომელიც გახდება შემდგომ ტურიზმის ერთ-ერთი კარგი პროდუქტი. ჩვენ თვითმმართველობამ ძალიან დიდი ყურადღება მივაქციეთ ამ კონკრეტულ ძეგლს, ანუ არ დავიშურეთ არანაირი ძალისხმევა. პირველ რიგში განმაპირობების გამო დახულიყო 2015 წელს გაკეთდა დინარისაგან დამცავი გამიონი 100 მეტრის სიგრძის. შემდეგ წლებში 2018-ში გაკეთდა შემოღობა, რომელიც საშუალებითაც დაცულია პირუტყვისაგან. ყოველწლიურად მიმდინარეობს არქეოლოგიური სამუშაოები და რაც აჩენს უფრო ბევრ და ბევრ არტეფაქტებს იმისათვის, რომ ჰქონდეს მეტი საშუალება და მეტი სალაპარაკო იმისა, რომ ეს არის სწორედ ის ადგილი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. თუმცა რაც შეეხება უკვე კონკრეტულად ინფრასტრუქტურულ ნაწილს, ეს არის ძეგლის გადახურვა, შემდგომ იქ არქეოლოგიური
მუზეუმის მოწყობა და ასე შემდეგ. მისასვლელი გზა ის ჩართვით, ეს არის სპეციფიკური პროექტი, შესაბამისად თვითმმართველობას არც არ აქვს ამის ასე ვთქვათ არანაირი გამოცდილება, რომ ეს პროექტი შეასრულოს და ამიტომ მიწევს დარგობრივი უწყებებთან, მოსამსახურებთან კონსულტაციები, რათა ეს პროექტი შევასრულოს. ამგვარად ვიმუშავეთ ერთი წამით. ვიმუშავეთ ამ მიმართულებით, შარშან მივაღწიეთ თვითმმართველობამ გამოაცხადა საპროექტო კონკურსი გადახურვის და მისასვლელი გზის. კონკურსში გაიმარჯვა ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, რომელმაც წარმოგვიდგინა პროექტი უკვე დეკემბერში გადახურვის და მისასვლელი გზის პროექტი მზად არის ჩვენ მიმდინარე წელს ადრე გაზაფხულზე. უნდა დაგვეწყოთ ფიზიკური სამუშაოები, მაგრამ სამწუხაროდ ვიცით, რომ ქვეყანაში, მსოფლიოში ამ პანდემიის გამო ბევრი პროექტი გადაიდო, შეჩერდა და შესაბამისად ჩვენთანაც ნაწილობრივ შეგვეხმო რაც არ უნდა არა შეგვეხმო ეს პროცესები და შესაბამისად ეს პროექტი გაგვიჩერდა, მაგრამ ეს მას არ ნიშნავს, რომ არ განხილება. ახლო მომავალში მიმდინარეობს უკვე ჩვენთან კონსულტაციები, რომ ახლო მომავალში ჩვენს განახორციელოთ ამ პროექტის დაწყება და შემდგომ მუშაობის გაგრძელება და უბრალოდ ცოტა ხნით გადაიწია. ბატონო გუჯა, ასე მინდა გკითხოთ ტურისტული საინფორმაციო ცენტრის შესახებ მარნეულის შემოსასვლელში უკვე რამდენიმე თვეა, რაც დგას ეს შენობა, რა ეტაპზეა და როდის იგეგმება მისი გახსნა? ტურისტულ საინფორმაციო ცენტრს შეეხება, ეს არის ჩვენთვის დიდი საჩუქარი საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციიდან, მათი დაფინანსებით დაგეგმდა ფაქტიურად ინვესტიცია შემოვიტანეთ. ეს არის გზაგასაყარზე, ზუსტად მარნეული არის ისეთ მიმდებარეობა საქართველოს ტურიზმს, საიდანაც ორი ქვეყნის ვიზიტორები შემოდიან და ის კონკრეტული ის ადგილი უნდა გაიარონ, რომ საქართველოში გავიდნენ. ანუ შემდგომად შეიჭრა ეს ადგილი, გაკეთდა ეს საინფორმაციო ცენტრი, აშენდა სულიად მოწყობილია ინფრასტრუქტურა ტურიზმով, წერტილები და ასე შემდეგ. მიმდინარეობს ახლა აიგუს ნაცეკვიდან. აბაჟალუნჯები, ავეჯის მუშაობა მზადდება ავეჯი, ახლო მომავალში, ძალიან ახლო მომავალში ავეჯი შემოვა უკვე და ვფიქრობთ სადღაც ივლისის პირველ დეკადაში ოფიციალურად გაიხსნება ეს ტურისტული საინფორმაციო ცენტრი. მინდა ახალგაზრდებს მოუწოდოთ, იქ იმუშავებს ორი თანამშრომელი, იქნება ყოველდღიური მუშაობა, შაბათ-კვირის ჩათვლით, თუმცა ეს ორი ადამიანი შეენაცვლა, ესეთი განრიგი იქნება, იმიტომ რომ ტურისტული საინფორმაციო ცენტრი ესეთი განრიგი უნდა ჰქონდეს და შესაბამისად ექნებათ ამაზღაურება და ბოლო კითხვაც მექნება, თუ შეიძლება მოკლედ რომ გვიპასუხოთ, რას ფიქრობთ, რა მიმართულებით აქვს მარნეულს ყველაზე მეტად ტურისტების მოზიდვის პოტენციალი? მარნეულს პოტენციალია ძალიან ბევრი, მაგრამ პირველ რიგში მინდა ესეც ვკითხოთ, რომ ჩვენ ვიმუშავებთ და კიდევ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას, ადამიანები დავატრენინგოთ. ტურიზმი მოგახსენებთ, რომ იყო უცხო პროდუქტი, ჩვენთვის უცხო ხილი იყო, პირველ რიგში და რა უნდა გავუკეთებინა, ადამიანებისთვის შემეცნებითი ხასიათის ასე ვთქვათ ტრენდი ჩაგვეტარებინა, რათა ადამიანებს უფრო კარგად შეესწავლათ ტურიზმის არსი, მისი რისკები, მისი ასე ვთქვათ დადებითი და უარყოფითი ფაქტორები, შემდეგ მათ ეწარმოებინათ ტურისტული ხასიათის ბიზნესები. ამიტომ ეს პროცესები მიმდინარეობდა, ესაც მიმდინარეობს და გასაგებია. მინდა მოუწოდო მარნეულებს, რომ რაც მეტი ადამიანი ჩაერთვა მართლებით, მით უკეთესი იქნება. დიდი მადლობა. აქტიურები ტურიზმით კარგი იქნება. რაც შეეხება ჩვენს პოტენციალს, პოტენციალი გვაქვს ახლა ეთნოტურიზმი. ეს არის საუკეთესო საშუალება მარნეულის. თუმცა მარნეული არის საშუალება ეთნოტურიზმის გასწავლად.
რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ბევრი სოფლიო ისეთი, სადაც შერეული ადამიანები ცხოვრობენ, ხო? ეთნიკურად ქართველები, აზერბაიჯანელები, სომხები და ასე შემდეგ. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ეს დაიგულე სოფელში ტურისტებს ძალიან აინტერესებს, იმიტომ რომ არამატერიალური ცრავი ადაპტაციებია, იქ კულინარიული ტურიზმი შედის და ასე შემდეგ. აინტერესებს აი ადაპტი როგორ ცხოვრობს ესა და აგროტურიზმი. აუცილებლად უნდა დავამატოთ, იმიტომ რომ აგროტურიზმი ეს სოფლიოში უკვე ჯერ არა, მაგრამ ძალიან ახლოს მომავალში იქნება პირველ წამყვან ადგილზე აგროტურიზმი. დიდი მადლობა. პროდუქტებთან არის და დანარჩენი რა. დაგემშვიდობებით, ამ თემას აუცილებლად უფრო ცოტა დავუთმობ შემდეგ ცალკე გადაცემას. დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ელგუჯა კუპატაძე მარნეულის მერიის ჯანდაცვისა და კულტურის სამსახურის კულტურის განყოფილების უფროსი სპეციალისტი საუბრობდა მარნეულის კულტურული პოტენციალის შესახებ. ეხლა კი დღის სხვა ახალი ამბები. დღეს მარნეულში წმინდა სინოდის წევრები დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძარში იმყოფებოდნენ. მათ ღვთისმშობლის სახელზე პარაკლისი აღავლინეს. თუ რა განცხადებები გააკეთეს სინოდის წევრებმა, ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის წევრები დღეს მარნეულში იმყოფებოდნენ. სასულიერო პირებმა წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძარში ღვთისმშობლის სახელობის ხატს პარაკლისი გადაუხადეს. ჩვენ დღეს ვიმყოფებით უძველეს ქართულ მიწა-წყალზე. მარნეული, სიტყვა მარნეული ეს მარნიდან მომდინარეობს. აქ უძველესი ვენახის სამშობლო ვართ, ჩვენ და ღვინის სამშობლო ვართ. და აი ის ძველი აღმოჩენა, რაც აღმოჩნდა საქართველოში, სწორედ მარნეულის ტერიტორიაზე აღმოჩნდა და ამით დამტკიცდა და შევიდა იუნესკოს როგორც კულტურული მემკვიდრეობის ნიშანი, რომ ჩვენთან საქართველოში უძველესი ღვინო აღმოჩნდა. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ ამ უძველეს მიწა-წყალზე დაღვავლინეთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი სავედრებელი პარაკლისი, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა. მე არაერთ დღეს აღმინიშნავს, რომ საქართველოში ყველა ეროვნების წარმომადგენელი არის ღვთის დაშვებით, ვინც ცხოვრობს საქართველოში. ნაწინასწარმეტყველები არის საქართველოზე, რომ ბოლო ჟამს საქართველო სულიერად გაბრწყინდება. არის ასეთი ბერძენი ბერი, კირილე ლავრელი, რომელმაც იწინასწარმეტყველა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე აღმოცენდება აღმოსავლეთის დიდი იმპერია. ეს არ არის ფიზიკური იმპერია და ფიზიკური გაგებით არა ნათქვამი, ეს არის სულიერი მნიშვნელობით. მაშინ, როდესაც მთელ მსოფლიოში ჩაქრება ჭეშმარიტი სარწმუნოება, მართლმადიდებლობა, საქართველო გაბრწყინდება მართლმადიდებლობით. საქართველო გაძლიერდება მართლმადიდებლური წმენით. და იმაში, როდესაც ასეთი მდგომარეობა შეიქმნება სულიერი, ყველა დაინახავს, რომ საქართველოზე არის ღვთის ხელი, ღვთის მაკურთხეველი ხელი, საქართველოზე არის ღვთის წყალობა. და ეს პროცესი უკვე დაწყებული არის. აი ამ პანდემიამ, კორონავირუსმა ჩვენ ბევრი რამ დაგვანახა. თუ გადავხედავთ მსოფლიოს ქვეყნებს 10 წვანე, ესე იგი, ზონის ქვეყნებში შევდივართ. 10 დასახელდა ასეთი და ამ 10-ში საქართველოც არის. ეს არის ღვთის წყალობა, რომ ასე მცირე რაოდენობით დაღუპული ყავს. ასე მცირე რაოდენობით დაინფიცირებული ადამიანები ყავს. ეს არის ღვთის წყალობა და აი ყველა დაინახავს, რომ მართლაც ღვთის ხელია საქართველოზე და ჩვენ რისი თქმა გვინდა, რომ ჩვენ გსურს, რომ ყველამ დაინახოს საქართველოში ეკლესიის ფუნქცია და მნიშვნელობა. ერთიანი, მთლიანი, როგორც დაურღვეველია კვართი უფლისაჩვენისა იესო ქრისტესი და უქადაგოს და თანაზიარი გახადოს სხვა ხალხები თუ ტომები. აი თურმე რა ყოფილა ჩვენი მისია. ამაზე გვესაუბრებიან ჩვენი ძვირფასი მეუფეები და ღვთელმთავარნი. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ
ჩამობრძანებისათვის, ამ დიდი სიხარულის მომნიჭებისათვის, ეს არის დიდი ნუგეში, დიდი ესე ვთქვათ მადლი ჩვენი მრევლისთვის, თქვენ მოინახულეთ, ჩამობრძანდით უძველეს მართლაც ძირძველ მიწაწყალზე, უძველეს ეპარქიაში, მარნეულისა და ხუჯაბისა და ინებოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით, რომლის წილხდომილიც არის ივერია, ანუ საქართველო, გამთლიანებული იყოს ჩვენი ერი ნიკოფსიიდან და რუბამდამდე, როგორც იყო ოდითგანვე. ამინ. იცოცხლეთ და გაიხარეთ მეუფენო, დაგლოცეთ, გვაკურთხეთ. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სინოდის წევრებმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხეს. როგორია პოზიციები მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით? თქვენი პოზიცია და ხედვა როგორია? რა პროცესებთან დაკავშირებით? ნარიმანოვის ირგვლივ გამოძიების რა შუაშია ნარიმანის ქართველებს და აზერბაიჯანის ურთიერთობაში? მანდიდან კი არ ჩამოყალიბდა ჩვენი ურთიერთობა, საუკუნეებს ითვლის. ეხლა ამ ძეგლის გამო ძეგლი არანაირ პრობლემას არ ქმნის, არანაირ პრობლემას. ძეგლი არ შეშორდება. ჩვენ უნდა გქონდეს მური ურთიერთობა. როგორც ქონდა ამ საუკუნეების განმავლობაში, კარგი ურთიერთობა უნდა გქონდეს ერთმანეთთან. დადებითი ურთიერთობა. დისკრიმინაციასთან დაკავშირებით გამოძიება რომ დაიწყო. ვინ ცდილობს ამ ურთიერთობის გაფუჭებას ორ ერის შორის? მაგაში ვერ ვერკვევი, არ ვიცი. წარმოუდგენელია, ეგეთი რამე არ უნდა ვთქვათ. მეუფე არის მოსიყვარულე. გამგები, პატრიოტი ადამიანი, როგორ შეიძლება მან გააღვიოს ურთიერთობა ქართველებს და აზერბაიჯანელებს შორის? როგორც ქართველებს, ისე აზერბაიჯანელებს, ისე ექცევა მეუფე გიორგი. თანაბარი ურთიერთობა. უცხადებს წმინდა სინოდი მეუფე გიორგიოს. რასთან მარტო აქ ნარიმანოვი არაფერ შუაში არ არის. კომუნისტური ლიდერები, ვინც კი იყო, ჩვენ სტალინის ძეგლი ავიღეთ გორში, ხო იცით? და ის მახარაძის ძეგლი არ არის, ორჯონიკიძის ძეგლი არ არის, ასევე ნარიმანოვის ძეგლიც არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ანუ წმინდა სინოდიც ამ პოზიციაზე არის. სინოდზე ასეთ საკითხებს, სინოდი ასეთ საკითხებს არ განიხილავს. ძალიან მომეწონა და დადებითი, ასე ვთქვათ, მესიჯები იქნა მეუფეების მიერ გაჟღერებული, რაც შეეხება მარნეულში კონკრეტულად მაცხოვრებელ სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის ადამიანებს შორის სიყვარულს, მეგობრობას, ძმობას და მე სრულად ვიზიარებ ამ პათოს, რომლებიც წმინდა სინოდის წევრების მიერ იქნა გაჟღერებული. მარნეულში იმყოფებოდნენ წმინდა სინოდის წევრები, გორისა და ატენის მიტროპოლიტი მეუფე ანდრია გვაზავა, ჰერეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი, ფშავ-ხევსურეთის ეპარქიის მღვდელმთავარი მეუფე მიქაელი, რუის-ურბნისის ეპარქიის მიტროპოლიტი მეუფე იობი, ბოლნისის მთავარი ეპისკოპოსი მეუფე ეფრემი, მარნეულისა და ხუჯაბის ეპარქიის ეპისკოპოსი მეუფე გიორგი. საზეიმო პარაკლის სასულიერო პირებთან ერთად წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძარში მრევლიც ესწრებოდა. Bugün Marneuli'de müqəddəs sinodun üzvləri David Ağmanşenebeli adını olan kilsəyə səfər etdilər. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. გოგვებო ჟურნალისტებო ცოტა გამოდით კადრი გადავიღოთ და მერე მიდით. Gürcistan Pravoslav Kilsəsinin müqəddəs sinodunun üzvləri bugün Marneuli'də səfərdəydilər. Ruhanilər müqəddəs David Ağmanşenebeli adını olan kilsədə dini ayin keçirdilər. Dini ayin başa çatdıqdan sonra sinod üzvləri jurnalistlərin suallarını cavablandırdılar. Nəriman Nərimanovun gürcülərlə Azərbaycanlılar arasındakı münasibətlə nə əlaqəsi var? Münasibət o vaxtdan inkişaf etməyib, əsrlər boyudur davam edir.
Abidə heç bir problem yaratmır. Belə bir şey söyləmək ağla sığmazdır. Meyupe sevgi dolu, mehriban, vətənpərvər bir insandır. Gürcülər və Azərbaycanlılar arasındakı münasibətləri necə poza bilər? Meyupe Georgi gürcülərə necə rəftar edirsə, Azərbaycanlılara da eyni rəftar edir. Həqiqətən Nərman Nərmanovun heç bir əlaqəsi yoxdur. Biz kommunist liderlərin Stalinin heykəlini götürdük. Maxaraci və Orqonidze abidələrdə yoxdur. Nərmanovun abidəsi də olmamalıdır. Çox bəyəndim. Meyupelər tərəfindən müsbət mesajlar səsləndirildi. Xüsusilə Marneulidə yaşayan müxtəlif etnik mənşəli insanlar arasındakı dostluğu, sevgiyi və qardaşlıqla əlaqələndirildi. Müqəddəs Sinodun üzvləri Qori və Atenin metropoliti Meyupe Andrey Qvazava, Heretinin metropoliti Meyupe Dimitri, Pşavxev Sureti yeparxiyasının baş keşişi Mikaeli, Ruis Urknis yeparxiyasının metropoliti Meyupe İobi, Bolnisinin baş yepiskopu Meyupe Eremi, Marneuli və Hucapi yeparxiyasının yepiskopu Meyupe Georgi Marneuliyə gəldi. Dini ayında ruhanilərlə birlikdə Müqəddəs David Ağmanşine belə adına olan kilsədə ziyarətçilər də iştirak etdi. ეხლა კი ჩავთვალთ სალომე ქირიას, ალგეთის ახალგაზრდული ცენტრის დამფუძნებელს, პედაგოგს. სალომე, მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. სალომე, როდის დააფუძნეთ ალგეთის ახალგაზრდული ცენტრი და საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა? მოკლედ, ახალგაზრდული ცენტრი ალგეთის ჩვენ დავაფუძნეთ 2017 წელს და იდეა გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ მოსწავლეების ცხოვრება, ასე ვთქვათ, იყო მხოლოდ სკოლა, სახლი, სკოლა და გუნდოდა ამით, რომ უფრო მეტი მრავალფეროვნება შეგვეთავაზებინა, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებისთვის, თემისთვის და სკოლის მოსწავლეებისთვის. რა პროექტები განახორციელეთ სალომე გახსნის დღიდან დღემდე და ასევე რა გეგმები გაქვთ, ვიცით რომ რაღაცა სიახლეები გაქვთ? ამ ბოლო დროზე. მოკლედ, გახსნის დღიდან რამდენიმე ღონისძიებას ვატარებთ, ვთქვათ, მაგალითად რომ მოვიყვანოთ, ადგილობრივი სტუდენტები ატარებენ ტრენინგს სხვადასხვა თემაზე, მაგალითად, სწორი პროფესიის არჩევა, ნაადრევი ქორწინება და ასე ვთქვათ, ეს არის მათთვის мотиваციის მიმცემი, როდესაც ხედავენ, რომ ასე ვთქვათ, თავისი ახალგაზრდა სწავლობს, მიიღო განათლება და ეს იქნება მოსწავლეებისთვის, რა თქმა უნდა, мотивация, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობა ჩამოთის და აბარებს ანგარიშს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, იმართება პოეზიის საღამოები, მოსწავლეების მიერ მომზადებული პრეზენტაციების ჩვენება, ფილმების ჩვენება და კიდევ ასე ვთქვათ, სხვადასხვა ღონისძიება, მაგრამ როგორც იცით, ანუ ცენტრში არ გვაქვს ჩვენ გათბობა და შესაბამისად ზამთარში არ ფუნქციონირებს ძალიან რთულად გვიწევს ხოლმე ამ მხრივ მუშაობა და ამიტომ ანუ ჩვენ დავრეგისტრირდით უკვე როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია და გვინდა რომ თქვათ სხვადასხვა ფონდების მოძიებით და ადგილობრივი თვითმმართველობასთან თანამშრომლობით, თანამონაწილეობით, ასე ვთქვათ, მოხდეს ამ ცენტრის მოპირკეთება, რომ ჩვენ უფრო აქტიური გავხდეთ და გვაქვს ძალიან საინტერესო იდეები დაგეგმილი წინ, რომელსაც იმედი მაქვს, რომ განვახორციელებთ აუცილებლად. სალომე, რას ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის ესეთი ცენტრების არსებობა? თქვენ იცით, რომ მარნეულში ბოლო წლებში არის მსგავსი ტენდენცია ბევრ სოფელში, იქ ფუძნდება სხვადასხვა საგანმანათლებლო სივრცეები. რას ფიქრობთ ამ სივრცეების მნიშვნელობაზე? ახლა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, იმიტომ რომ ყველგან არის, ასე ვთქვათ, პოტენციური ახალგაზრდა ლიდერები და ანუ გვინდა რომ მოხდეს სტუდენტების გადამზადება, კომპეტენციების განვითარება და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ახალგაზრდული ცენტრების ფუნქციონირება, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს რომ უფრო მეტად აქტიურები იყვნენ, უფრო მეტად ჩაერთონ აქტიურად თავიანთ ყოველდღიურ ცხოვრებაში და ძალიან მნიშვნელოვანია ამგვარი ცენტრების არსებობა და რაც მთავარია, უნდა იყოს ეს ცენტრები აქტიური, რომ უფრო მეტი, ვთქვათ, ღონისძიება გატარდეს და უფრო მეტად წინ წაიწიოს, ასე ვთქვათ, მოსახლეობამ, ასევე გეგმავთ ჩვენს ცენტრში უკვე მშობლების ჩართვას, სხვადასხვა კუთხით და მშობლების გადამზადებასაც, იმიტომ რომ ამ პანდემიის პერიოდმა ჩვენ გვიჩვენა თუ რამხელა როლი აქვს, უფრო მეტად გვიჩვენა რამხელა როლი აქვს მშობელს სკოლის შვილის განათლებაში, სად გქონდა ჩვენ ხარვეზი და უკვე ამ მხრივ ვაპირებთ მუშაობის დაწყებას. დიდი მადლობა სალომე, დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თქვენ საქმიანობას თვალს და გავაშუქებთ თქვენს დაგეგმილ აქტივობებს.
ნახვამდის. ნახვამდის. მაყურებელს შევახსენებ, რომ სალომე ქირია ალგეთის ახალგაზრდული ცენტრის დამფუძნებელი და პედაგოგი საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. ეხლა კი ჩავთავთ თბილისის სტუდიას, თბილისსა და უცხოეთში მიმდინარე სიახლეების შესახებ. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება. საორგანიზაციო სამუშაოები მიმდინარეობს 24 საგამოცდო ცენტრში, რომელიც განთავსებულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თბილისში და რეგიონებში, ეს გახლავთ ბათუმში, ხულოში, ზუგდიდსა და ოზურგეთში, ფოთში, ქუთაისში, ახალციხეში, თელავში, გორსა და რუსთავში და წელს მონაწილეობას იღებს 55,000-ზე მეტი აბიტურიენტი და სტუდენტი. სექტორში 10 გამოსაცდელზე მეტი არ დაიშვება. საგამოცდო ცენტრის შესასვლელში აუცილებელია თერმოსკრინინგი, სოციალური დისტანციის მაქსიმალური დაცვა. მითითებების შემთხვევაში ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება, სამუშაო მაგიდის წინ დამცავი ბარიერი და მაგიდებს შორის სიგანეში 2 მეტრიანი დაშორება. კონდიციონერის გათიშვა პირბადეების აუცილებლობა. ეს იმ წესების ნაწილია, რაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლმა გამოცდების ჩასატარებლად შეიმუშავეს. თუ რამოდენიმე დღით ადრე გამოცდებამდე აბიტურიენტს აქვს სიმპტომები, რაც ჩამოგისახელეთ, ომატებული ტემპერატურა 37-დან ზემოთ, აქვს ხველა, სუნთქვის გაძნელება, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმს და ოჯახის ექიმის რჩევით იქნება ის შემდგომ გამოკვლეული, ამას რა თქმა უნდა ამ აბიტურიენტებისთვის უფასოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ჩავატარებ. პანდემიის პირობებში უნდა აიკრძალოს თუ არა კონდიცირება შენობებში და გამოცდების დროს. ეს კითხვა საზოგადოებაში აქამდეც არსებობდა. ინფექციონისტ მაია ბუწაშვილის თქმით, კონდიცირებასთან დაკავშირებით კორონავირუსის დადასტურებული გადაცემის მსოფლიოში მხოლოდ ერთი შემთხვევა ჩინეთის ერთ-ერთ რესტორანში არის აღწერილი. ამიტომ ეს რისკი ძალიან დაბალია. კონდიცირების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთი მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორე მხრივ პირბადის ოფლით დასველების რისკი მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებს პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყნებში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასე ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიცირების აკრძალვის შესახებ არ არსებობს. კონდიციონერების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთის მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორეს მხრივ პირბადის დასველების რისკი ოფლით მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებთ პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყანაში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასეთ ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიციონერების აკრძალვის შესახებ არ არის. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე პატა იმნაძის თქმით, მთავარი დისკომფორტი აბიტურიენტებისთვის სიცხე და გაგრილების სისტემის შეზღუდული მომსახურება იქნება, თუმცა გადაწყვეტილება შეიძლება გადაიხედოს. ანტიკრიზისული ბიუჯეტით ეკონომიკის ზრდა -4%-ია, ბიუჯეტის დეფიციტი კი 8.5%. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაციაზე განაცხადა. ჩვენ ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%. საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1.8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. გიორგი გახარიას განცხადებით, ანტიკრიზისულ ბიუჯეტს საერთო არაფერი აქვს პოსტკრიზისულ გეგმასთან, რომელზეც მთავრობა მუშაობს ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და მიზნად ისახავს ეკონომიკის აღდგენას 2021-23 წლებისთვის. ანტიკრიზისული ბიუჯეტისთვის 3.4 მილიარდი ლარია გამოყოფილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბიუჯეტის დეტალებზე ისაუბრა. საბიუჯეტო დეფიციტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფისკალური პარამეტრი 2.5%-დან გვესდება 8.5%-მდე და ჩვენ მომავალ-წლებში, რა თქმა უნდა, იმ პოსტკრიზისული გეგმის ფარგლებში აუცილებელი იქნება დეფიციტი დავაბრუნოთ იმ ნიშნულზე, რომელიც ფისკალურ სტაბილურობას უზრუნველყოფს. ის თანხა, რომელიც შემოწირულობებით მოგროვებულია ფონდში 133.5 მილიონი ლარი, ეს როგორც დამატებითი თანხა განსაზღვრულია ბიუჯეტში და პირდაპირ ბიუჯეტში გაიწერა, რომ მისი ხარჯვა მოხდება მთავრობის გადაწყვეტილებების შესაბამისად, მხოლოდ კოვიდის საწინააღმდეგო ღონისძიებებზე
არიან მისგან დაზარალებულთა დახმარებებზე. გიორგი გაგაურიძემ ასევე აღნიშნა, რომ აპრილის მდგომარეობით ეკონომიკა 16%-ზე მეტით შემცირდა. პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის შედეგები ეკონომიკის ministris მოადგილე ეკატერინე მიქაბაძემ გადაცემაში ევროპის დრო შეაჯამა. ისე თქმით, ჯერჯერობით უცნობია ზუსტი რიცხვი თუ რაოდენობით შემცირდა პანდემიის დროს სამუშაო ადგილები, თუმცა ასეთი სავარაუდოდ 90,000 ადამიანია, რადგან 1200 ლარიანი უმუშევრობის კომპენსაციის მისაღებად სწორედ ამდენი ადამიანი დარეგისტრირდა. ეკატერინე მიქაბაძემ ასევე სავაჭრო ბრუნვის შემცირებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში აპრილის თვეში კლება 27,9%-ს გაუტოლდა. მარტში ჰქონდა 22%-იანი კლება, აპრილში უკვე კლება 27,9%-ს გაუტოლდა. შემცირდა იმპორტიც, მარტის თვეში იმპორტი 12,7%-ით იყო შემცირებული, ხოლო აპრილში უკვე 38%-ს გადააჭარბა ამ შემცირებამ. ეს როგორც უკვე აღნიშნე, მოსალოდნელი იყო და ზოგადად მსოფლიოში ორნიშნა კლების ტემპები ფიქსირდება სავაჭრო ნაკადებში. საგარეო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 55%-მდე გაიზარდა. ამის შესახებ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კობზანაძემ განაცხადა. ჩვენ გაგვეზარდა ეს მნიშვნელოვნად და მაგრამ არის ფარგლებში 60%-ს არ უნდა აღემატებოდეს კანონიდან გამომდინარე და ჩვენი ამოცანა გახლავთ, რომ შევინარჩუნოთ აი ამ ფარგლებში ეს ვარი. ფინანსთა მინისტრის თქმით, 1,5 მილიარდიანი სესხიდან 850 მილიონზე ხელი უკვე მოწერილია. წლის ბოლომდე თითქმის ყველა თითელი თანხა ჩამოვა, თუმცა ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ არაერთხელ ითქმა და დღესაც გავიმეორებთ, რომ ჩვენ რასაკვირველია ეს სესხები და ამ თანხის მობილიზება მარტივი მეტობით გავაკეთეთ, ანუ ველოდებოდით უფრო მძიმე სცენარისთვის. და თუ ეს მძიმე სცენარი არ გათამაშდა, ჩვენ ამ თანხას სრულად ამ წელიწადში არ დავხარჯავთ, ეს მოხდება ამ თანხის ნაწილის დახარჯვა 2021-ში, რათა არ მოგვიწევს იქაც ძალიან დიდი ვალების აღება. ეკონომისტ გიორგი კეპულაძის შეფასებით, საგარეო ვალის ზღვარი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და მისი თქმით, არანაკლებ საყურადღებოა თუ როგორ დახარჯავს მთავრობა ამ თანხას. თოვანია სად დავხარჯავთ ამ საგარეო ვალს. სწორედ შესაძლებელია რომ ქვეყანას ჰქონდეს ვალი, მაგრამ ის კარგად აბანდებდეს, მარტივად რო ვთქვა, საკუთარ ეკონომიკაში ამ ფულს და შემდეგ ამით იწვევდეს ეკონომიკურ ზრდას. ზრდა წელს იქნება სამწუხაროდ უარყოფითი. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რა თქმა უნდა საგარეო ვალის აღება დაგჭირდებოდა, თუმცა ცოტა უცნაურია, რომ რაღაც აი წელს არ დაგჭირდება, არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც ავიღებს. რაღაცა ცოტა ისე ჩემს გავს ბანკი რო გვეუბნება, რომ აი შეიძლება რომ ცოტა მეტი თანხა აიღო და რო არ გჭირდება და მაინც ვიღებ, გასდუნებსავით. ყველა უნდა გავითავისოთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი შედგება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან და ჩვენ მთავრობას ვირჩევთ იმისთვის, რომ მან გონივრულად ხარჯოს ეს ფული. არ დახარჯოს თითქოს რაღაც სოფლის მეურნეობის განვითარების არარსებულ პროგრამებში, რომელიც არანაირ უკუგებას არ იძლევა, ასევე არ დახარჯოს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ეკონომიკურ ეფექტს არ გვაძლევს. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 41.7%-ით შემცირდა და 165.5 მილიონი ამერიკულ დოლარამდე დაეცა. ფინანსთა მინისტრმა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის კლებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ეს პირდაპირ კავშირშია პანდემიასთან. პირველი კვარტალი პანდემიამდეა? პირველი კვარტალი არის პანდემიამდე? არა. პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ სოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები არა, წინა წლებზე უნდა დამისვენოთ. რაზეც კითხეთ, იმაზე გიპასუხებთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენიც თუ ჩვენთან ეს საბჭო, უწყებათა შორის საკოორდინაციო უკვე შეიქმნა იანვრის ბოლოს. ანუ მონოდინები არსებობდა. თქვენ თუ გონიათ, რომ მონოდინები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები. ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა მაჩვენებელი 8 გაიზარდა, მათ შორის 3 პაციენტი ბოჭორიშვილის კლინიკის თანამშრომელია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი 2 დაინფიცირების პირველ წყარო ბოლომდე ჯერჯერობით გაურკვეველია. ბოჭორიშვილის კლინიკა მათი პერსონალის ინფიცირების მიზეზები განმარტა, როგორც კლინიკის გამგეობის თავმჯდომარე აღნიშნავს, მათი 3 თანამშრომელი პაციენტისგან დაინფიცირდა. COVID-თან ბრძოლა ეს არ არის მარტო დარჩი სახლში, მივცეთ თუ არა პლაქველინი, რაც თქვენ ასე ძალიან გაინტერესებდათ ხოლმე. ეს არის სხვა ცხოვრების სტილი, თვითონ მე პერსონალისთვის. ეს არის ცხოვრება, როდესაც შენ არც სამართალდამცავი გიდგას გვერდით,
არც დაცვა, ექიმიც ხარ, ფსიქოლოგიც ხარ, დედაც ხარ და ხანდახან პატრულიც ხარ. ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ არაადეკვატურ ერთ-ორ პაციენტთან ურთიერთობა, რომელსაც არაადეკვატური ქცევები ჰქონდა ფსიქიური პრობლემების გამო, ჰქონდა პერსონალთან პირადი შეხება, არ გვეკარებოდა არავინ გარკვეული რისკების გამო, არც ერთი სამართალდამცავი ორგანო სამწუხაროდ მიუხედავად ჩვენი თხოვნისა. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული 818 შემთხვევა, მათ შორის 686 გამოჯამრთელებულია. მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებდით ახალი ამბების სპეციალურ გამოშვებას, რომელსაც მარიამ სამხარაძე და სალო სალახლი უძღვებოდით. ჩვენ ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bu ise size çatdıracağımız son haberiydi. Sağ olun, salamat kalın.